გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტს პარლამენტი მესამე მოსმენით 13 მაისის კვირაში განიხილავს, ოპოზიციას კი ამ დრომდე რეალური არგუმენტები პროექტის წინააღმდეგ არ წარმოუდგენია და ისინი ისევ უარგუმენტოდ ითხოვენ დოკუმენტის გაწვევას. შეფასებას მეგინ არსავიძე გაკვეთნობს. Opoziția მასთან დაკავშირებულ მესამე სექტორთან ერთად გამჭვირვალობის წინააღმდეგ წასვლას პირდაპირ ვერ ბედავს და ამიტომ წამოიწყეს კამპანია, თითქოს კანონპროექტი რუსულია. ასე ხსნიან საპარლამენტო უმრავლესობაში ოპონენტების მცდელობას ხმაურით გადაფარონ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის შინაარსი. ამბობენ, რომ ოპოზიციის მხრიდან არგუმენტირებული მსჯელობის მოლოდინი არც კანონპროექტის მესამე მოსმენაზე აქვთ, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ დოკუმენტში რუსული არაფერია. ხელისუფლების ოპონენტები დღესაც ვერ ხსნიან კონკრეტულად დოკუმენტის, რომელს ჩანაწერს ეწინააღმდეგებიან და მხოლოდ ზოგადი განცხადებებით შემოიფარგლებიან. პირველი რაც შეიძლება ხალხს აინტერესებდეს, არის ხელისუფლება რამდენად გამჭვირვალეა სახელისუფლებო ხარჯება. მე NGO-ები მიუხედავად ჩემი მადამი კრიტიკული პოზიციისა, უფრო გამჭვირვალეები გონიან, ვიდრე საქართველოს რომელიმე ხელისუფლება. მათი ჭყალებში არგუმენტი იყო, ეს არის რუსული კანონი, რუსულში ესე წერია, თქვენთანაც ესე ხوار წერია, რუსული. ანუ ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს, ვინ უფრო ხშირად და მეტ სიტყვას რუსულ სიტყვოდა. ერთადერთი რაც ამ ორგანიზაციებს ევალებათ, ეს არის ყოველწლიურად წინა წლის, ანუ მომდევნო წელს წინა წლის საფინანსო დეკლარაციის შედგენა, რა თანხები მიიღეს, მიზნობრიობა როგორი იყო, რაში დაიხარჯა კონკრეტულად, რა მიზნებისთვის. შემოსულია ჩვენ ქვეყანაში თანხები, შემოსულა ჩვენ ქვეყანაში თანხები, რომელიც დახარჯულა არა მიზნობრივად და როგორც ჩანს, ეს ხალხი გადაფარებულია შავ ფულს. ერთადერთი რამ, რასაც ეს კანონპროექტი ითვალისწინებს, არის გამჭვირვალობა და ფინანსების საჯაროობა. სხვა ამ კანონპროექტში რაიმე განსაკუთრებული არაფერი არ არის ჩადებული, რაც ან ოდნავ შეაფერხებს მუშაობას არასამთავრობო სექტორის ან მედიისას, ან რომელიმე ადამიანზე იქონიებს გავლენას, მხოლოდ და მხოლოდ გამჭვირვალობა არის. ასე რომ ძალიან რთული იყო თავიდანვე უარის თქმა პირდაპირ გამჭვირვალობასთან დაკავშირებით. ამიტომ აღმართეს ეს კედელი, რომელსაც დაარქვეს რუსული კანონი და ამისიკით არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ არავის აღარ სურდა რაიმე დამატებითი, ასე ვთქვათ, არგუმენტი წარმოეჩინა. მათ დღემდე ვერცერთი არგუმენტი ვერ წარმოადგინეს. მესამე მოსმენითაც დარწმუნებული ვარ, ისე მივიღებთ ამ კანონპროექტს, რომ მათ მიერ რაიმე ხელშესახები არგუმენტი ან თუნდაც რეალური დასაბუთება იმისა თუ რატომ არის ეს კანონი რუსული არ იქნება, იმიტომ რომ კანონი არის ქართული, შთაგონებულია ამერიკული კანონის ფარას მიხედვით და გაცილებით ლოიალურია. ეს არის უბრალოდ მათი პროვოკაცია და მათი მიზანმიმართული დაცვა იმ შავი ფულისა, იმ გამჭვირვალობისა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობაშია. სახელისუფლებო გუნდი რამდენიმე კვირის განმავლობაში უშედეგოდ მოუწოდებდა ოპოზიციას და მასთან დაკავშირებულ მესამე სექტორს კონკრეტული არგუმენტების წარმოდგენისკენ, თუმცა კანონპროექტის, რომელი მუხლია რუსული ოპოზიციის მხრიდან, დღემდე არ მოგვისმენია. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს პარლამენტში მესამე მოსმენით მომავალ კვირას განიხილავენ.